ეხლა ვარ 26 წლის, წალბურის თამაში დავიწყე ბავშვობიდან, ალბათ 5 წლიდან, მაგრამ უკვე სერიოზულად 12 წლიდან. 6 წელია უკვე ეროვნულ ნაკრებში თამაშობ. თამაშობ რვა ნომრით, მარჯვენა თავდასხმელი, მარჯვენა ფლანგზე თავდასხმელი. თურქეთს გამარჯვებას რაც შეეხება თურქეთში გამარჯვებას და თბილისში ორი თამაშის მატჩი მოიგეთ 16-15 და ეს იყო საქართველოს წალბურთის ისტორიაში პირველი პრეცედენტი, როცა საქართველოს ეროვნულ ნაკრებს მოხვდა 12 საუკეთესო გუნდში. თამაში დამთავრებული არისო, პირველი მოლოცვა სოფოს გამოვიდა და დიდი მადლობა სოფოს. როგორ ვიგები? ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა. მონაწილეობას როგებულობს ამ პროექტში, მივალთ კონცერტებზე და ასე შემდეგ, მთელი გულით და სულით, მთელი ნაკრების სპორტული ჟინით. იმედია სოფოს არ შევარცხენ ამ პროექტში და გამარჯვებულები თუ არა, კაი სახელს დავტოვებთ ამ პროექტში აუცილებლად. გილაცა. აი. ძალიან გაგვახარეთ და ძალიან მაყები. ძალიან დიდი სიხარულით მოდივარ აქ, რაღაც მიმუხტები დადებითი ემოციებით. რაღაც ადრენალინი იყოფა ჩემში და მინდა აღვნიშნო სოფოს ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი, რაც ძალიან მიადვილებს მუშაობას. მე ძალიან გვაყფილი ვარ ჩემი პარტნიორით. ძალიან საინტერესოა არამომღერალთან სიმღერა. ჩვენ გპირდებით, რომ ვიქნებით მართლები, არ მოვიტყუებით, ვიმღერებთ გულით.